David Kezarashvili საქმეზე საპელაციო სასამართლომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება ძალში დატოვა და მას 5.60 მილიონი ევროს გადახდა დააკისრა. Კიდევ ერთი ბრალდებულის ალექსანდრე ნინუას მიმართ კი სასამართლომ თავდაცვის სამინისტროს სარჩელი არ დააკმაყოფილა. Კეზარაშვილის მხარე აპირებს გადაწყვეტილება უზენაეს სასამართლოში გაასაჩივროს. Როგორც ადვოკატები განმარტავენ, ვიდრე უმაღლეს ინსტანციაში საქმის განხილვა არ დასრულდება, გადაწყვეტილების აღსრულება ვერ მოხდება. Თავდაცვის ყოფილი მინისტრის ადვოკატები ამ გადაწყვეტილებას ტელეკომპანია ფორმულას წინააღმდეგ მიმართულად მიიჩნევენ. Organizulebiti axsulebis daqebis shemtkhovashi shesazloa Kezarashvilis aktivi daqadaqdes televiziashi. Nezianis anazgaurebaze es dava davdatsvis samistro mas shemdeg daiqo rats siskhlis samartli sakmeze 2021 cels uzenaisme sasamartlom Kezarashvilisa da Ninuas mimart gamamtqnebeli gadaqvetileba gamoitana. David Kezarashvilisa da Aleksandr Ninuas generaluri prokuratura samsakhurebrevi uplebamosilebis borotad gamoqenebis da sakhamtsifos didi odenobit puadi tankhebis mitviseba gaplangvas edaveboda. Prokuraturis mtkitsebit sakme ekhoboda offshore-ul zonashi registri Bule companii să sarge blat certune bicișată rabis mizni didi o din obiț tânxis gădar. Iți costum zia să amistros esmom să xureba armii uria. Să cartul ustalde tu să amistros să cîi dacă mă opilis nații lobre. David Kezarashvilis. Să cartul ustalde tu să amistros să sarge blat. Dacă iți costum dana șoarit mire bulizia ni să nazoreba cu timinu să moți. Atasie euro securanti lareși o din obiț. Să cartul ustalde tu să amistros să cîi batoni Alexandre Ninuas. Nimar tar dacă mă opilis. Art uzenai să samatos gane cenșe romolșit. Tavid roze. Politicuri motivate, program ჩავდებულად იქნათ ცნობილი David Kezarashvili, არც რაიმე სხვა დოკუმენტში არ არის აღნიშნული რაიკუსიანი, რომელიც თავდაცვის სამინისტროს შესაძლოა მიდგომოდა ამ გამოგონილი დანაშაულის შედეგად. ამიტომ ჩვენთვის გაურკვეველი იყო თბილისის საქალაქო სასამართლომ რაზე დააფუძნა ეს კალკულაცია და რითი გამოიყვანა რიცხვი ეს 5 მილიონ ევროზე მეტი. Ჩვენ წარდგენილი ჰქონდა უთხოვარი მტკიცებულებები, რომელიც ადასტურებდა ცნების ჩატარებას, უთხოვარი მტკიცებულებები, რომელიც ადასტურებდა ამ ცნებში ადამიანების მონაწილეობას, რაც თავისთავში ბუნებრივია გამორიცხავს მიყენებულ ზიანს. Ჩემი მარწმუნებელი არ იზიარებს, რომ მაგ რაიმე არის გაფლანგული და რომ წვნები არ ჩატარებულა. Ეს მინდა ხაზგასმით აღნიშნო. Და დღეს სასამართლომ რა გადაწყვეტილებას მიიღო, მან დაადგინა, რომ არ უნდა დაეკისროს აღნიშნული ბრჭყალებში ისევ ზიანის ანაზღაურება ჩემ მარწმუნებელს, ვინაიდან პროცესუალურად თანამონაწილე იმ დანაშაულის, რომელიც უნდა ეს სასამართლომ დაადგინა, ჩემი მარწმუნებელი არ იყო. Საპელაციო სასამართლოს მიერ გამოტანილ განაჩენში შეფასებები მოყვა პოლიტიკურ სპექტრში. ოპოზიციის ნაწილის განცხადებით დავით კეზარაშვილის წინააღმდეგ საქმის წარმოების მიზანი ტელეკომპანია ფორმულას დახურვაა. Ისინი პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ. ოპოზიციის მეორე ნაწილისთვის კი სარწმუნოა ბრალდებები, რომელიც კეზარაშვილის მიერ თავდაცვის სამინისტროში მუშაობისას საბიუჯეტო თანხების მითვისება გაფლანგვას ეხება. მართველ გუნჩი კი ამბობენ, რომ კონკრეტულ საქმეზე გადაწყვეტილების მიღება მართსაჯულების გადასასყვეტია და დანაშაულის ჩადენის შემთხვევაში მედია ორგანიზაციის მფლობელობა ინდულგენცია ვერ იქნება. Sadat arsebobs politikuri dghis tsesrigi ik sasamartlos qvela verdikti aris gamotanili politikuri dghis tsesrigit ikneba es damoukidebeli medis da finansebis shezgudva tu ikneba es damoukidebeli opozitsiuri sakmianobistvis khelis sheshla ars nova mak sasamartlos adminda ekhla ars detalebze shemilia zogad vilaparako Kezarashvili sakmestan mimartebashits ki ar mak sasamartlos ndoba magram erti vitsi ro Kezarashvili 5 milionits popara chven kveqanas 50-ის და გაცილებით მეტისთან მოპარა ერთ-ერთ ყველაზე პატივსაცემ და წმინდა ინსტიტუციას ამ ქვეყანაში, თავდაცვის ძალებს, არმიას. შესაბამისად არც მიკვირს ასეთი რამ და პირიქით ძალიან მეცოტავება ის თანხა, რომელსაც სახელმწიფო ედავება აი ამ არმიის ქურდს. ეს არის დამოუკიდებელი ოპოზიციური მედიის მიმართ მიღებული გადაწყვეტილება და სიმბოლურია, რომ ქართული ჟურნალისტიკის დღეს მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. ამით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ივანიშვილი და ქართული ოცნება აგრძელებს პუტინის და კრემლის გზას და უნდა, რომ პოლიტიკურ პარტიებთან ერთად, არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად გააჩუმოს ამ ქვეყანაში თავისუფალი მედია. ეს არის მორიგი უკან გადადგმული ნაბიჯი. მარწმუნებული ვარ, რომ კეზარაშვილს ამ 5 მილიონის გარდა, რომელიც ქართულ ჯარს მოუპარა, კიდე აქვს გარკვეული თანხა და ფორმულას არაფერი დააკდება. ეგ ერთი, მესე მგონია. Მეორე საკითხი არის ის, რომ არ უნდა მოეპარა. 2008 წელს მერე კაცი გახდა მილიონერი, მილიარდი, ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ადამიანი. არ ვიცი, ალბათ აქამდე უნდა მოგვეკიდა ხელი, იქნებოდა სწორი. ისევე როგორ ზოგიერთი ადამიანისათვის, რომელმაც მოიპარა და დღეს პოლიტიკური თავშესაფარი აქვს გარკვეულ პოლიტიკურ ასპარეზზე მონაწილეობის გამო. აი მოიპარა, თანხა გამოიტანა, ოფშორულ ზონაში გადარიცხა, მერე პოლიტიკაში შემოვიდა. ცნობილები არიან ეგეთი ადამიანები. თუ რამე შეცდომაა დაშვებული, ფიქრობ,
სასამართლოს მიერ, საგამოძიებო სტრუქტურების მიერ არის ის, რომ დროზე არ მოკიდეს ამ საქმეებს ხელი. Მისი ფული, ეს არის სისხლიანი ფული, ეს არის რეკეტით ნაშოვნი ფული, ეს არის ძარცვით ნაშოვნი ფული და როდესაც მას უწევს 5 მილიონი ევროს დაბრუნება სახელმწიფო ბიუჯეტში, ეს არის რა თქმა უნდა ის მინიმალური საშველი, რომელიც მას შეიძლება დაეკისროს ყველა იმ უბედურებისთვის, რომელიც ამ ადამიანს აქვს შადენილი თავის დროზე. რა თქმა უნდა, ტელევიზიის ფლობა ვერ იქნება ინდულგენცია ვერავისთვის.